საღამო მშვიდობის მეგობრებო, და კვლავ საღამო მაისის მორიგი საღამო, დღისით კარგი ამინდით, საღამოს მაისის წვიმით და ჩვენთან რა თქმა უნდა 19:45 წუთზე ხდება ამბავი და საქართველოს ეროვნული ლატარიის YouTube არხს ვიკავებთ ჩვენ. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის მორიგი გათამაშება და რომელია დღეს ნუმერაციით ეს გათამაშება მეგობრებო, აბა 2770 ტირაჟი გვაქვს დღეს 261,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 50,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. დღეს რა დღეა? პარასკევია და რა არის? ორმაგი ლოტოს საღამოა მეგობრებო. 3 2 1 დავიწყოთ. ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში რუსთავი 2642-ის მორიგი გათამაშება 791,000, ბოდიში 791,000 ლარზე მეტი ჯეკპოტია და 410,000-თან არის მისული გიგანტი რეკორდსმენი მეორე კატეგორია, ასე რომ იქაც გისურვებთ ყველას მოგებას. ჩვენ კი დავიწყოთ რვიანით, კი ბატონო, უსასრულო არს სურვილი მოგებისა და მთავარია იგებს ის, ვინც თამაშობს. დიახ მეგობრებო, რვიანმა გახსნა 2770 ტირაჟი და კიდევ ერთი ბურთი, რომელზეც რვიანია გამოსახული, 18 მიუგორდა გვერდით რვიანს. 8 და 18 გვაქვს უკვე, ორი ბურთი ცნობილი არის, მესამე ბურთს დაველოდოთ, აბა. რა არის? 13 არის მესამე ბურთი. დიახ, დიახ, ვისთვის როგორი რიცხვია 13, მაგრამ არც თუ ისე ცივი ბურთი არის, საკმაოდ ხშირად მოგორავს ხოლმე. აგერ 25-იც ჩამოგვიგორდა მეოთხე ბურთად, უკვე ოთხი ბურთი არის ცნობილი და ჯერ ეს თავკერძა ამპარტავანი ოქროს ბურთი არ ჩანს და დღეს თქვა არ გამოჩდებიო, მარტო ვიტრიალებო იქო. კი ბატონო. 16-მა დაამთავრა, ორჯერ 8-მ დაამთავრა, რვიანით დავიწყეთ და ორჯერ 8-ი, ანუ 16-ით დავამთავრეთ 2770 ტირაჟი. გადავიმეოროთ მეგობრებო, წავიდა 8, 18, 13, 25 და 16. შედეგების მოლოდინის დრო დგება და ლოტო.ი ჯიცს არ აყოვნებს და მისი გამოცხადებას და უხარია მას, ძალიან გვიხარია ჩვენც. ლოტო.ჯი მეგობრებო, თუ 6.42-ის მოყვარულიც ხართ 5.35-თან ერთად რა თქმა უნდა, ლოტო.ჯი ცუდი ამინდის პირობებში ხომ მით უმეტეს სახლიდან არ გადიხართ, ონლაინ იქვე შეგიძლიათ შეიძინოთ და მოასწროთ დღევანდელი გათამაშების ბილეთების შეძენა და საერთოდაც გათამაშების შემდეგ ლოტო.ჯისთან დარჩეთ და მოილხინოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი გართობის საიტია, იცით თქვენ. და 841 გამარჯვებული დღევანდელ გათამაშებაში, მეხუთე კატეგორია, მეოთხე კატეგორია და მესამე კატეგორიაში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და ოთხ ნაწილად გაიყო მესამე კატეგორიის ფონდი მეგობრებო. და კიდევ ერთხელ ერთ საათში რუსთავი ორზე დაიწყება 6.42-ის მორიგი გათამაშება 791,000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 410,000 ლართან მისული მეორე კატეგორია, ასეთი მეორე კატეგორია ჯერ 6.42-ს არ ახსოვს. წარმატებები ყველას მოგება და აბა ხვალამდე.